ლიტერატურული პრემია ლიტერას გამარჯვებულები ცნობილია რიგით მეოთხე ყოველწლიური დაჯილდოება მწერალთა სახლში გაიმართა. წლის საუკეთესო რომანი, დებიუტი, საუკეთესო პროზაული კრებული, დოკუმენტური პროზა, პოეტური კრებული და საუკეთესო წიგნის დიზაინი. 130 საკონკურსო წიგნიდან ჟიურიმ გამარჯვებულები 6 ნომინაციაში გამოავლინა. სტუდიაში ახლა სტუმრებს მოვიხმობ 2019 წლის ლაურეატი ნიკა ლაშხია და ჟიურის წევრი მაია ფანჯიკიძე არიან ჩვენი სტუმრები და ისაუბრებთ იმაზე, თუ რამდენად რთული იყო 6 საუკეთესოს გამოვლენა, ხო? კიდევ ერთ დეტალს გეტყვით, რომ ორ ნომინაციაში პრიზები გაიყო და რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ წიგნზეა. დილამ შუდაფის და ამას ჩუმას რატომ ვერ ვიმალავთ, რომ გაიყო პრიზები ორ ნომინაციაში? მამას მოუყვებით ფილიგით უფრო ერთხელ. დილამ შუდაფის. დილამ შუდაფის, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ნიკა, ამბობი, რომ წიგნებს თავისი ბედი აქვს, ხო? ლიტერა მანამდე იყო წინანდლის პრემია, პრინციპში კარგი ბედი აღმოაჩნდა შენს წიგნს დონორს. რა არის ამ წიგნის წარმატება, როგორ ფიქრობ? არ ვიცი, ეს ალბათ უფრო მკითხველმა უნდა თქვას, წიგნზერეთან ანჟიური. ალბათონი მაია იტყვის ალბათ. არ ვიცი, საკმაოდ იღბლიანი წიგნი აღმოჩნდა, რადგან რიგით მეორე ლიტერატურული პრემია უკვე ამ წიგნისთვის. და არ ვიცი, ჩემი აზრით, ეს წიგნი ძირითადად პოეზია, პოეტური კრებულია და ასახავს იმ რეალობას, რაც ჩვენ ირგვლივ ხდება, ანუ სოციალურ თემებზე ძირითადად ამ წიგნში ლექსები. და არ ვიცი, რაღაც ბევრი არ ვიცი თქვა და თქვენ თვითონ კვაყოფილი ხართ ამ. კი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პასუხისგებლობა არის, როდესაც უკვე თან დებიუტანტისთვის მეთუმეტეს, როდესაც უკვე ხარ ორი ლიტერატურული პრემიის მფლობელი, ეს არის ანუ დიდი ტვირთი და იმედია ღირსეულად ვათქვათ. რამდენად რთული იყო თქვენთვის როგორც ჟიურის წევრისთვის, ხო? ახლა მოცამ წარდგენაში საუბრა, რომ 130 წიგნი იყო წარმოდგენილი, ნომინაცია 6 იყო. რამდენად რთული იყო ამორჩევა აი ამ 130 წიგნიდან გამარჯვებულების? ძალიან. თან მეთუმეტეს რომ გაიყო ნომინაციაში, ხო? რა არა, გაყოფა სხვა შორს ყველაზე მარტივი მეთოდია, როდესაც მერყეობ და არ იცი, ორივე ძალიან მოგწონს, ან შეიძლება სამიც კი მოგწონდეს, მაგრამ ახლა სამზე გაყოფა უკვე ნამეტანია. ეს არ არის ხოლმე რთული, მაგრამ 130 წიგნის წაკითხვა ნამდვილად რთულია. მითუმეტეს რომ დრო არც ისე ბევრი გაქვს, სადღაც 3-4 თვე რეალურად. 3 თვეში წაიკითხეთ 130 წიგნი, ანუ. დიახ. ცოტა მეტში. ცოტა მეტში. საქმე ის არის, რომ წიგნების უმეტესობა წაკითხული არ გაქვს, იმიტომ რომ ფაქტიურად ახალი გამოცემებია და ვერ გექნება წაკითხული. მე ამ 130-დან მე მგონი სადღაც 10 წიგნამდე მქონდა წაკითხული, მათ შორის ისინი, რომელიც მე წარვადგინე ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე შარშან, რომელიც იყო ნათარგმნი. ასე რომ ეს ცოტათი დამეხმარა, მაგრამ მაინც 130 წიგნი არის ძალიან ბევრი. თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ ხანდახან არის ისეთი წიგნები, რომელსაც გადაშლი და პირველ გვერდზე თუ არა მეორეზე მაინც მიხვდები, რომ წაკითხვას აზრი არა აქვს. სამწუხაროდ ასეთი კონკურსანტებიც არიან. სამწუხაროდ, იცით რა არის? აქ შემოდის აბსოლუტურად ყველაფერი, რაც გამოიწვია. წინასწარი გადარჩევა არ არის, ხო? არა. ჩვენ ვარჩევთ წინასწარ. შემდეგ ეს რაოდენობა მცირდება, სადღაც ჩამოდის, ყველა თავისთვის ადგენს თავის რეიტინგებს და თავის მოკლესიებს. შემდეგ კომისია, ჟიური რო იკრიბება, ერთმანეთს ვუზიარებთ ამ ჩვენს მოკლესიებს. იქიდან კიდე უნდა დაიწრიტოს, კიდე უნდა დაიხვეწოს და ბოლოს ჩამოვდივართ სადღაც 5-6 წიგნამდე, რომელიც არის უკვე ძალიან რთული და ამაზე კიდევ უფრო რთულია 5-6 შერჩეულიდან ერთის ან ორის გამოვლენა. ამათი არის ხოლმე ჟიურის წევრებში? კი, როგორ არა, არის. და როდესაც ეუბნებიან კანდიდატს, რომ მის წიგნი ვერ გავიდა რაღაც ათეულში? არა, ამას კანდიდატს არავინ არ ეუბნება. კანდიდატმა არაფერი არ იცის, სანამ არ შედგება პრიზების გადაცემის საღამო. ნამდვილად არ იცის. ყველაზე მეტად რომ ნომინაციაზე იტავეთ? იცით, ყველაზე ვიტავეთ. ძალიან საინტერესო არის ერთი მომენტი, როდესაც ისეთი ცნობილი ავტორები არიან, როგორც არის აკა მორჩილაძე, როგორც არის დავით წერედიანი. ძალიან ძნელია, რომ რაღაცნაირად აი ამ გავლენას გაექცე, იმიტომ რომ მათი ნაწარმოები ყოველთვის არის ძალიან მაღალი დონის. მაგრამ თუ ისინი ყოველ წელიწადს იქნებიან, თქვათ, რომელიმე კონკურსში, მაშინ გამოდის, რომ სხვა ვერასდროს ვეღარ უნდა მიიღოს შანსი. თუმცა ეს არის რაღაც გარკვეული თამასაც, ხო, რომ ეს შეინარჩუნონ ახალგაზრდა მწერლები. აუცილებლად არის და ძალიან კარგია, როდესაც ასეთი მაღალი დონის წიგნები არის
კონკურსში, მაგრამ როდესაც აღმოაჩენ, რომ შეიძლება სრულიად ახალმა სახელმა, უცნობმა მწერალმა ისეთი წიგნი წარმოადგინა, რომელიც კონკურენციას გაუწევს, ტოლს არუდებს და შესაძლებელია, რომ აირჩიო. საბედნიეროდ განებიურებულები ვართ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ამ ლიტერატურული სიახლეებით, იგივე ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა ვახსენეთ, პრემიები და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, გასაგებია მწერალი ერთის მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ მკითხველს რა საძლევს ეს და მკითხველისთვის არის თუ არა მოტივაცია, რომ უფრო და უფრო მეტი ახალი წიგნი წაიკითხოს განსაკუთრებით ქართული? იცით რა, 130 წიგნი რომ გამოდის ერთი წლის განმავლობაში და ეს არის მხოლოდ ქართული ლიტერატურა. აქ არ არის ლაპარაკი თარგმანზე, იმიტომ რომ თარგმანის ნომინაცია ამ პრემიას არ ქონია. თარგმანის ნომინაცია აქვს საბას და მე მგონი სადღაც ერთი 150 წიგნი კიდე უნდა დავამატოთ ამ 130-ს, რომელიც გამოვიდა 2018 წლის განმავლობაში საქართველოში. ჩვენაირი პატარა ქვეყნისთვის ეს არის ძალიან დიდი რაოდენობა. ფაქტიურად გამოდის, რომ 300-მდე წიგნი, ახალი წიგნი გამოდის ყოველწლიურად საქართველოში. 300-მდე წიგნის საკითხვა, არ ვიცი, ძალიან ძნელია, ამას ალბათ ვერ მოახერხებს, არც არის საჭირო. მაგრამ არჩევანი, რომ ასეთი დიდია და განსაკუთრებით მაგალითად პოეზია, რომელსაც ნაკლებად ეტანება მკითხველი, მაგრამ მაინც გამოდის, ეს არის ძალიან კარგი ჩვენი ლიტერატურა პროცესის განვითარებისთვის და კითხვა, რომ ადამიანს ანათლებს და კითხვა, რომ უკეთეს ხდის ადამიანს მის ცხოვრებას და მის პიროვნებას, ეს მე ყველაზე პოპულარულია პოეზია ამ კითხვაში დღეს. ნაკლებად პოპულარულია პოეზია. რა არის ამის მიზეზი? აი, არ ვიცი. რა არის ამის მიზეზი? თქვენ როგორ ფიქრობთ? ვიცი რა, ჩემი აზრით პროზას უფრო კითხულობ მიზეზე, არ ვიცი რა არის, თუმცა ხადია, რომ დღეს საქართველოში პროზას უფრო კითხულობენ ვიდრე პოეზიას. მე მგონი ყველგან ესე. თუმცა ვიცი რაღაც, რაც მინდა ვთქვა, ამჟამად მე რამდენიმე თვის წინ, ალბათ ივლისში, გავეცანი პირველად ნიკას ლექსებს და ნამდვილად ძალიან შთამბეჭდავი იყო და ოთარ, მე გეტყვი ჩემს სუბიექტურ პასუხს. ჩემთვის ალბათ იმიტომ უფრო ეტანებიან პროზას, რაღაც განვითარება თითქოს ამბის თხრობა დასაწყისი, კულმინაცია და დასასრული უფრო მეტად ამოიკითხება და შეიგრძნობა ხოლმე პროზა და პროზაში და რა შეეხება პოეზიას, მე ვფიქრობ, რომ აი გიორგი ლობჟანიძეც კი ამბობს, რომ ნიკა ყველაზე მეტად ცდილობს, რომ გათავისუფლდეს ზედმეტი სიტყვებისგან და ეს ასე არის, იმიტომ რომ ამბის თხრობა არის და ყოველთვის რაღაცა კონკრეტულს ეძღვნება თქვენი ლექსინიკა. მუზარა არის, იმიტომ რომ მე ჩემთვის იყო ნამდვილად შთამბეჭდავი ინსულინის ნემსების ყვავილობა, ერთი ასეთი ლექსი არის. ყოველთვის რაღაცა კონკრეტიკა არის და თითქოს ყოფიერი. ეს კონკრეტული ლექსია ეძღვნება დედაჩემს, რომელიც ინსულინზეა დამოკიდებული. არ ვიცი, ეს განწყობების მიხედვით იწერება ალბათ ლექსები. ამწამს რაღაც მუზის მოსვლის და მუზაროდის მომა და ამბები. უბრალოდ თემები, რომლებიც გაწუხებს, რომელზეც შეგიძლია უბრალოდ ისაუბრო, ან შენი ხმა ვერ მიდის საზოგადოებამდე და უბრალოდ დააწვი ამას ამ ფორმით, წერ ლექს და რა თქმა უნდა ამას იმედი მაქვს, რომ ნუ აღმოჩნდა, რომ თურმე კითხულობენ და კარგი ლექსის შინაარსი გავიგეთ და მოდი მაყურებელს ეს დედის ინსულინზე ინს ლექსი რომ მოუყვეთ, უთხრათ ხოლმე. ანუ ხასიათის შესაბამისი, რომელიც გირჩევნით. მოდი მაშინ უმოძრაობას წავიკითხავ ერთი ასეთი ლექსია. თუმცა ეს ლექსი არ სხვას წავიკითხავ, გამორთე ელექტრო ღუმელი ბევრს წერს. საერთოდ ყველაფერი გამორთე. უკვე ყელშია ქვითრები. ქვითრები როგორც დადასტურება, თუ რამდენი ვიცხოვრე ამ თვეს. პატარა ძალიან დიდი მადლობა. ხო, ალბათ ამეთანხმებით, რომ ძალიან ყოფითი არის ხო ეს ლექსები და ნაკლებად ცდილობ, რომ ყურადღება გაამახვილო რითმაზე და რაღაცას ჩასვა, სიტყვა-სიტყვას მოარგო, რომ უფრო აზრი არის ხო მნიშვნელოვანი. ხო, იმიტომ რომ თავის დროზე, როდესაც წერა დავიწყე, ძალიან ბევრი წერე ეს კონვენციური ლექსები და ცოტა გამიადვილდა და მერე ჩავეჭიდე იმ საქმეს, რაც მიჭირდა. ეხლა ძალიან რთულია ასე პატარა მინიატურული ლექსი გამოხატო რაღაც აზრი და ძველი ეპოქა სათქმელი თქვა. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ წარმატებას და გისურვებთ კიდევ უფრო მეტ წარმატებას. ნიკალა შხია და ჟიურის წევრი, ლიტერატურის ჟიურის წევრი მაია ფანჯიკიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები.